საქართველოს ლეგენდარულ მსახიობს კახი კავსაძეს ემშვიდობება. იგი ავად მყოფობის შედეგად 86 წლის ასაკში გარდაიცვალა. მსახიობს საბურთალოს სასაფლაოზე მეუღლის ბელა მირიანაშვილის გვერდით დაკრძალავენ. კახი კავსაძე 1959 წლიდან რუსთაველის სახელობის აკადემიურ თეატრის მსახიობი იყო. კინოდებიუტი კი 1950-იან წლებში შედგა და 70-ზე მეტ მხატვრულ, დოკუმენტურ, მოკლე და სრულმეტრაჟიან ფილმში მიიღო მონაწილეობა. კახი კავსაძეს მიღებული აქვს უამრავი ჯილდო, პრემია და პრიზი. იგი იყო სახალხო არტისტი, კოტე მარჯანიშვილისა და შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი. ჩვენ დავტოვა თემა ეპოქა, რომელსაც აერთიანებდა მსახიობი კახი კავსაძე. მას ძალიან ბევრი რეგალიები აქვს და უბრალოდ არ ჩამოვთვლი. და სრულიად საკმარისად მეჩვენება მისთვის, რომ ის იყო ნამდვილი დიდი პროფესიონალი საკუთარი საქმის, პატრიოტი თავისი ქვეყნის და ხალხის, ნამდვილი ფენომენი, რომელმაც შექმნა ქართული თეატრისა და კინოს ეპოქა თავის მეგობრებთან და კოლეგებთან ერთად. და მის მაგალითზე არაერთი შესანიშნავი თაობა გაიზარდა. მე მქონდა ბედნიერება, რომ მოვსწრებოდი მის საუკეთესო შემოქმედებით პერიოდს და სტუდენტობის დროს ის ფუფუნებაც არსებობდა, რომ ჩვენ გვევლო ბატონ რობერტ სტურუას რეპეტიციებზე თეატრმცოდნეობის ფაკულტეტის სტუდენტებს და ისეთი შემთხვევაც კი ყოფილა, რომ ძალიან გვიან დამთავრებულა რეპეტიცია და ბატონ კახის თავის თავზე აუღია ახალგაზრდების შინ დარიგება მანქანით და ჩვენ ვიყავით ძალიან ამაყები, ძალიან მორიდებულები და გვქონდა ყველას თანაბარი განცდა იმისა, რომ ჩვენ ვეხებით ნამდვილ ისტორიას ქართული თეატრისა, ქართული კინოს ნამდვილ ლეგენდას. კახი კავსაძესთან ერთად რაღაცა დიდი ეპოქა დამთავრდა. იმიტომ რომ რაღაცა ერთ თაობას წარმოადგენდნენ. გიუბერიკაშვილი ცოტა ადრე წავიდა და თითქოს დამთავრდა რაღაცა. ძალიან დიდი და ნამდვილი დამთავრდა. ის რო იყვნენ დიდი მსახიობები და წარმატებული თავის პროფესიაში, ეს ერთი მხარეა და პიროვნულად როცა ირონულათაც სანიმუშო ადამიანი და ხალხის დიდი სიყვარული ჰქონდათ, ეს არის. ნამდვილი სახალხო არტისტები იყვნენ, თორე ბევრი მსახიობია ნიჭიერი და ზოგს ისეთი ცნობადობა არ აქვს. მაგათ მთელი საქართველო იცნობდა ყველა ოჯახი თითქოს და თანაც ისეთები იყვნენ, თითქოს ოჯახის წევრები იყვნენ. ძალიან დამწყდა გული, იმიტომ რომ ისე მიყვარდნენ, როგორც ჩემი ახლობელი ადამიანები.